უნდა ვისაუბროთ ახალი ქართული ფილმის გააზიარე სიყვარულის შესახებ, რომლის რეჟისორიც გახლავთ ნიკოლოზ ხომასურიძე. ეს არის ისტორიული ჟანრის ეროვნული კინოპროექტი, რომელიც დროში გვამოგზაურებს. ფილმის შექმნის იდეის, მონაწილე მსახიობებისა და გადაღებების შესახებ დეტალურ ინფორმაციას კი თავად რეჟისორისგან შევიტყობთ, რომელიც უკვე ჩვენთან ერთადაა სტუდიაში. დილამშვიდობის ნიკოლოზ, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. დილამშვიდობისა ნათია, დილამშვიდობისა ჩვენს მსმენელს და ასევე მაყურებელს. დიდი მადლიერება ეთერში მოწვევისთვის, რომ ეს გავაჟღეროთ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციები ფილმთან დაკავშირებით. დიახ, სულ თავიდან რომ დავიწყოთ, საინტერესოა, საიდან გაჩნდა იდეა ნიკოლოზ, რომ მოვიყვეთ ფილმის და სახელწოდებაც ასევე ძალიან საინტერესოა. სათავე გააზიარე სიყვარული ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც უფრო მეტ დადებიც გასცემ, დადებითი გიბრუნდება. როგორც გაიხსნები შენ სამყაროს, ისიც ასევე გაგეხსნება და დღეს განსაკუთრებით გჭირდება ერთმანეთის სიყვარული და ურთიერთპატივისცემა, რაც ასე სამწუხაროდ ნაკლებად არის საზოგადოებაში და ფილმის სათაურიც აქედან წამოვიდა და ასევე შექმნის იდეას თავიდან ესე როგორც ამ ჟანრის, ამ სტილის ფილმი არ მქონდა. მქონდა რამდენიმე ისტორია იმ ქართველ საზოგადო და ეროვნულ მოღვაწეებზე, რომლებიც ფილმში ცოცხლდებიან. ეს არის დავით აღმაშენებელი, ნიკო ნიკოლაძე, დავით სარაჯიშვილი, გალაქტიონი, ფიროსმანი, კლოდ მონე, ვიქტორ დოლიძე, რუსთველი და მათ შესახებ ქონდა დაახლოებით 10-15 წუთიანი მოკლე ფილმები, რომლებიც მინდოდა რაღაც სერიალის მაგვარად, მოკლე სერიალად გამეკეთებინა და ეს გამზადებული და ქონდა და შემდეგ როდესაც პანდემია დაიწყო ჩავიკეტეთ ყველანი სახლში, ვიფიქრე რომ კარგი იქნებოდა და ვერავინ ვერ გადიოდა ხო გარეთ ფაქტიურად იზოლირებული იყო საზოგადოება თან ამ წნეხში მოგვაქციეს. ამიტომ გადავწყვიტე რომ მე თვითონ მიყვარს დროში მოგზაურობა, ეპოქების შესწავლა და ეს ისტორიები უკვე დავაკავშირე ფილმის ორ გმირს, რომლებიც დროში მოგზაურობენ ამ ჩაკეტილ სიტუაციაში და მე ასევე დაკავებული ვარ ვაკეთებ სუნთქვით ვარჯიშებს უკვე 10 წელია და ასევე კავკასიური იოგა, რომელიც უძლიერესი რამ არის, როგორც საზოგადოება მას არ იცნობს და მინდოდა რომ ეს თემები გამოერთიანებინა ერთმანეთთან და ძალიან საინტერესო თანწყობა გამოვიდა და ვფიქრობ, მაყურებლისთვისაც საინტერესო იქნება ამ ყველაფრის ნახვა და ვინც სცენარი წაიკითხა, ყველა არის აღფრთოვანებული, რომ ეს ამ საერთოდ სხვადასხვა ეპოქა, ეს თანამედროვე წარსული, როგორ სინთეზურად არის დაკავშირებული და მთავარი კვანძი ასევე არის მიჯნურობის არსის გაგება რუსთველის მიერ, რაც ვეფხისტყაოსანში ეს არის მიჯნურსა თვალად სიტურფე, მართებს მართვითა მზეობა, სიბრძნე, სიუხვე, სიმდიდრე, სიყმე და მოცალეობა, ენა, გონება, დათმობა, მძლეთა მებრძოლთა მძლეობა. ვისცა ეს სრულად არასჭირს, აკლია მიჯნურ ზნეობა და ამ თვისებებზე მოვარგე ის ისტორიული გმირები, სადაც ფილმის პერსონაჟები გადადიან და ყველა თავის თვისებაა და ესე იძენენ აი ამ საინტერესო სიბრძნეს, რომელიც აუცილებელია ცხოვრებაში მიჯნაზე სიარულისთვის. რაც არის მიჯნურობა? ახლა მიჯნურობა მხოლოდ ამ სასიყვარულო ურთიერთობა არ არის ერთ-ერთი მათგანია, მთავარია მიჯნაზე სწორად იარო და ეს ბევრი სიბრძნე, როგორც არის ჩაქსოვილი ამ ფილმში და ვფიქრობ საინტერესო იქნება და ახლა აი ამ ამბავში ვართ, ჩვენც მიჯნურობის გზას გავდივართ. დიახ, საინტერესოა, სად მიმდინარეობს ფილმის გადაღებები და როგორ შეარჩიეთ კონკრეტული ადგილები? ადგილები, რაც შეეხება ისტორიულ გმირებს, გარკვეულწილად მათ რომ უკავშირდებოდეს ისეთი ადგილები შევარჩიეთ თვითონ იმ გარემოს, მაგალითად გალაქტიონი გადავიღეთ, გალაქტიონი საავადმყოფოში მისი ბოლო დღე էր და ასევე ქუთაისში ქონდა გადაღებები. ფილმის გმირები ერთმანეთს ხვდებიან საზღვარგარეთ, საფრანგეთში, შემდეგ იტალიაში არიან, რომში ქონდა გადაღებები, პარიზში რომელიც უკვე ჩავატარეთ, დავით სარაჯიშვილი სცენებიც გადავიღეთ აი ხა ერთი კვირის წინ მის სახლ-მუზეუმში, სახლში და დღეს მწერალთა სახლი, ასევე დიდუბის პანთეონში და ქაშვეთის ტაძარში, სადაც მისი საფლავი არის ახლა. ნიკო ნიკოლაძის სცენას გვეგმავთ მის სახლ-მუზეუმში რომ გადავიღოთ და იქ სამტრედის ერთი მონაკვეთია.
დავით აღმაშენებელი ეთნოგრაფიულში უნდა გადავიღოთ, რაჭაში იქნება ასევე გადაღებები ძალიან მნიშვნელოვანი სცენის და ქუთაისში სასტუმროში გადავიღეთ. მეორე სასტუმრო სცენა, სადაც პანდემიის დროს გმირები არიან განთავსებული, ჯერ არ გადაგვიღვია, ვარჩევთ ახლა რომელი იქნება და ფიროსმანი გვინდა, სადაც დღეს მუშთაიტის პარკი არის, იქ იყოს კაფე ბარი, ესეთი შაითანი, კაბარე, სადაც მარგარიტა იყოს ჩამოსული და იმ ადგილის გაცოცხლებას გვეგმავთ, ფოტოები გვაქვს როგორი იქნება და და ერთ-ერთ სასტუმროში და ესე ლამაზად შეიძლება ამის გაცოცხლება. რუსთველს გვეგმავთ, რომ ხვამლის მთაზე ჩემი საყვარელი ადგილია და იქ უნდა იყოს, იქიდან მოედინება სიბრძნე და ოპერაში გვეგმავთ ვიქტორ დოლიძის სცენის გადაღებას და მინდა გუჩა კიდე. ძალიან ბევრი ადგილი. კი, ბევრი არის. მე მიყვარს, როდესაც გაშლილა და 6-მე ღვთისკაცის გადაღებების დროსაც გაშლილი იყო, იმიტომ რომ სადაც ჩადიხარ გადაღებებზე, ყველას ძალიან უხარია და ეს დიდი დადებითი სასაცოცხლო ენერგია და მუხტი არის ხოლმე იმ ადგილებში, სადაც ჩვენს გვაინტერესებს რა ახალი ადგილების აღმოჩენა ხდება და აი ხა დავიწყეთ ჩვენ მხარდაჭერის კამპანია ფილმის მეორე ნაწილისთვის და არ დასრულებულა ჯერ მიმდინარე 61 წუთი გადავიღეთ 60 დარჩენილი გვაქვს და მინდა რომ თვის თებერვლის ბოლომდე აი ხა აქტიურად ვარ ჩაბმული გუშინ წინ ჩავწერე პირველ რიგში და ეთნოგრაფიულ მუზეუმში სადაც არის სამჭედლო ერთ-ერთი ულამაზესი და უმნიშვნელოვანესი ადგილი არის ეთნოგრაფიული და იქ დიდი სცენა, დიდი ადგილი არის სამჭედლოს გარშემო და იქ გვეგმავთ დავით აღმაშენებლის სცენების გადაღებას და ასევე მარტვილის მონასტერში. დიახ. ფილმის გადაღება ზოგადად ნებისმიერი ფილმის ტიტანურ შრომას მოითხოვს მართლაც და ვიდრე ეს ბოლომდე საბოლოო დასრულებულ სახეს მიიღებს, უამრავი განსაცდელი დაბრკოლება ახლავს და რთულ შემოქმედებით გზებს გადის რეჟისორი და ფილმის შემოქმედებითი ჯგუფი. თქვენ რა გაძლევთ ხოლმე აი მთავარ მოტივაციას, ძალას სხვადასხვა დაბრკოლების დროს? მე მგონი არ არსებობს ახლა ფილმი, რომელსაც არ ახლდეს თუნდაც მცირე განსაცდელები და წინააღობები მაინც. მე მაგალითად ვთვლი რომ დღეს ქართული კინო აი როგორც გადარჩენის ზღვარზეა რა. დიახ. რაც უნდა ითქვას რომ რაღაც ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს, მაგრამ აქამდე უნდა მივიდეს და აი დღეს რაც არის თან მით უმეტეს ჟანრული ფილმი, რაც არის ისტორიული ან რომანტიკული სათავგადასავლო სპორტული ძალიან რთული ვითარებაა დღეს ქართულ კინოში სამწუხაროდ არა და ბევრად მეტი რამის გაკეთება შეიძლება არის ძალიან კარგი თაობა ჩვენი თაობაც ცოტა უფროსიც ცოტა უმცროსიც და შესაძლებლობა არის უბრალოდ საჭირო ინვესტიციები რა როგორც სახელმწიფო ისევე კერძო განსაკუთრებით უფრო კერძო მიმართულებით და მომგებიან დარგად შეიძლება იქცეს თავარი ძირითადი პრობლემა არის ფინანსების მოძიება ეროვნული სულისკვეთების პროექტებს სამწუხაროდ რაც არ უნდა ბევრი სუფრაზე სადღეგრძელო დავლიოთ ჭიქა ავწიოთ ერთმანეთში ვისაუბროთ რომ სამშობლო გვიყვარს და ეს გმირებს ვაფასებთ ანუ სიტყვით ესე არის მაგრამ საქმით ძალიან მცირე მხარდამჭერი ყავს ასეთ ეროვნულ პროექტებს რაც სამწუხაროა მაგრამ სინამდვილე ეს არის და ჩემს თავზე მაქვს ეს ყველაფერი გამოსწილი და ამ ფილმზეც ასე ვწდით შეიძლება ასობით კომპანიას მიწერო და მხოლოდ 10-მა პასუხი დაგიბრუნოს უარი. დანარჩენი არც პასუხი ხობს ამ პირად შეხვედრის დროს. ამიტომ ეს სამთავარი განსაცდელი და მიჯნაზე სიარული. ამიტომ დავიწყეთ ეს კამპანია რომ ხალხთან ერთად გავაკეთოთ როგორც 6-მე გავაკეთეთ და ხო 6-მე ესე იყო რომ ქართული ხალხი წარმოგიდგენთ და ეს ფილმიც ესე იქნება ქართული ხალხი წარმოგიდგენთ. ნახევარს ვქაჩავ ხოლმე ჩემი პირადი ფინანსების ძალებით რომ ნახევრამდე მივიყვანო. თქვენ ნამდვილად ვერ შეძლებთ. ხო და ანუ სახელმწიფოს ანუ კონკურსებში ვერ იმარჯვებ, კომპანიები არ გიჭერენ, საიდანღაც ხომ უნდა მოიტანო ინვესტიცია, ხო, ნებისმიერი ობიექტი რო გახსნა, აი რადიოს მაგალითად ხო ჭირდება თავის ფინანსები, ანუ ფილმს ბევრად მეტი ჭირდება. ამიტომ აი ამ გზას გავდივარ პლუს სათანადო სახიობის მოძიება სწორი ასევე იმ განსაკუთრებით ისტორიულ გმირს რომ მოერგოს განასახიეროს კარგად და ამ და ურთულესია მაგრამ მე ჩემი საოცნებო საქმე ვიპოვე 16 წლის წინ და აღარ ვაპირებ რომ გადავხვიო და მივყვები და ეს ჩემი ცხოვრება ჩემი საქმე ჩემი ცხოვრება და ყველას ამას უსურვებ რომ ასე იყოს და გულით და მთელი შინაგანი მონდომებით და გონებით სულით ამ შენ საქმეს რომ ემსახურები ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი რაც არ უნდა რთული და წვალება გზა იყოს და ყველას ამას უსურვებ. კი ბატონო ნიკოლოზ მსახიობები ახსენეთ და ამ ფილმზე როგორ შეარჩიეთ მსახიობები არიან პროფესიონალები არიან მოყვარულები საინტერესოა რომ გვიამბოთ.
მსახიობის შერჩევა უმნიშვნელოვანესი არის, ვინ განასახიერებს ამ თუ იმ როლს, რადგან სცენარს როდესაც წერ, იმ მომენტში უმრავლეს შემთხვევაში მე უკვე ქართულ ამ კინოსფეროში ძალიან ბევრ მსახიობთან მიმუშავია და სურს რომ ახალ მსახიობთანაც ვიმუშაო და მეც შევიძინო გამოცდილება მათაც და ყოველთვის ყავს დაახლოებით ხედვაში ვინ შეიძლება განასახიეროს ესა თუ ის როლი და მიყვარს როდესაც მსახიობი ასე თუ ისე გავს თან მისი გარეგნობაც და ისტორიული გმირის გარეგნობაც გავს ერთმანეთს და ხშირ შემთხვევაში ვაცხადებთ მსახიობთა შერჩევასაც ახლა მთავარ როლებში არიან გიორგი გილიგაშვილი, რომელიც როდესაც წერდი ამ სცენარს, ის მყავდა მთავარი გმირის სახით წარმოდგენილი, რომელიც ქარი ჭელიძის როლს ასრულებს და მთავარი გმირი გოგოს როლზე გამოაცხადეთ შერჩევა. კონკრეტულად არ მინდოდა რომ რომელიმე ცნობილი სახე ყოფილიყო, მინდოდა რომ ეს როლი და ეს მსახიობი ან ჩემი აღმოჩენა ყოფილიყო ამ როლით ის წარმდგარიყო ქართველი და უცხოელი მაყურებლის წინაშე და ჩავატარეთ შემა გამოვიდა ონია მეტრეველის როლში შევარჩიეთ ლიზა ელიზაბეთ ბერიშვილი რომელიც არაჩვეულებრივად ასრულებს ულამაზესი უმშვენიერესი გოგოა და კარგად მივდივართ ახლა გქონდა დავით სარაჯიშვილის სცენების გადაღება და ბატონი გოგი თურქიაშვილი თამაშობს დავით სარაჯიშვილს ლოს-ანჯელესიდან ჩამოვიდა გიორგი დარჩიაშვილი რომელმაც ადამ ფორაქიშვილის როლი განასახიერა არაჩვეულებრივად და მისმა შვილმა უთო დარჩიაშვილმა ნიკა ტარსაიძის და ყოველთვის მინდოდა ჩემთვის ძალიან ძვირფასი ადამიანები არიან ეგ თემაში თამაშობენ ისინი რომ მამაშვილის ერთად ეთამაშათ მამაშვილს და ძალიან კარგი ტანდემი შედგა და ნიკო ცხედაძის როლი მე განვასახიერე და ჩემი პირველი და შემოსვლაც და ძალიან საინტერესო გამოვიდა და გიორგი დევაძემ ივან ენაკოლაპაშვილი იყო პანთეონის დირექტორი დიდუბის მაშინ და მისი როლი განასახიერა არაჩვეულებრივად და ვფიქრობ დავით სარაჯიშვილის სცენა ერთ-ერთი ძალიან ტრაგიკული და გამორჩეული იქნება და საინტერესოა ეხლა ვეძებთ მარგარიტას შემიძლია ვთქვა რომ ეხლა რამდენიმე დღეში გამოვაცხადებთ რომელიც უმნიშვნელოვანესი როლი არის ამ ფილმისთვის მსახიობზე ეს ცნობილი მსახიობი იქნება არ ცნობილი არ აქვს მნიშვნელობა არის ხოლმე როდესაც არაპროფესიონალ მსახიობებთან განათლები არაპროფესიონალ მსახიობებთან და რო არ მოქმედი მსახიობები რო არ მუშაობ მაგრამ ძირითადად მე უფრო მსახიობებთან მუშაობას ვაენჭებ იმიტომ რომ მათ სხვა წესრიგი შინაგანი წესრიგი აქვს და ის როდესაც შენ ამ ნებისმიერ პროფესიის ადამიანი ხარ ყოველთვის უნდა გქონდეს შესაძლებლობა რომ შენი პროფესიით განვითარდე და იმუშაო და მაგრამ ეს არ გამორიცხავს რომ ამ დიდი სიამოვნებით ვიმუშაობ ნებისმიერ პროფესიას და ოღონდ მათ უფრო კინოს გადაღება მაგალითად ჩემი მეგობრები ნაცავები მეუბნენ ამ კინოში გადაგვიღეთ და დავესწრებით და ხანდახან ვიწევ ხოლმე და როდესაც ნახულობენ მთელი ამ 12 საათის 16 18 20 საათის განმავლობაში რა ხდება გადასაღებ მოედანზე ყველა ამბობს რომ თუ არა გაძლება გქონია ეს რა გამიშვი წავედი აღარ მინდა და ესა ჩვეულებრივი სინამდვილე კინოს გადაღება ყველა ძალიან მარტივი გონია რასაც ეკრანს უყურებენ მაგრამ ყველაზე რთული სამუშაო შემიძლია ვთქვა რა ნებისმიერ პროფესიაზე ერთ-ერთი განსაკუთრებულად რთული მაგრამ ყველა რო დიდი სიყვარულით არის ჩართული აი ეს გამოარჩევს კინოს ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და უცბად რომ გითხრათ როდის ფიქრობთ საბოლოოდ მაყურებლამდე როდის მივა ფილმი როდის გაიმართება პრემიერა მე მინდა რომ ზაფხულში გავაკეთოთ. კარგი წარდგენა, პრემიერა და აი ამისთვის ყველაფერს გავაკეთებ, რომ თებერვლის ბოლომდე სრული ბიუჯეტი შევკრან 300 ახალ დარჩენილი გვაქვს 299,395 ლარი შესაგროვებელი, რომელიც ამ თებერვლის ბოლომდე გეგმა მაქვს, რომ უნდა შევასრულო და აი ყოველდღიურ განრიგში ვარ რომ ეს გავაკეთოთ და თან ყოველდღე უნდა ჩავწეროთ მადლიერების ვიდეო იმ ადამიანების მიმართ, ვინც გვიერთდება და მე ბედნიერი ვიქნები, რადგან ეხლა მივდივარ ძალიან კარგი პროექტი შემომთავაზეს ნიუ-იორკში, იქ ჩავდივარ, იქიდან მექნება. იქიდან შეგვიძლია ძალიან კარგი ჩარტო გავაკეთოთ და მე ჩამოვალ თებერვლის დასაწყისში და ორი ძალიან კარგი სცენა გვინდა თებერვალში, მარტში, აპრილში და აპრილში მინდა რომ დავასრულო. დიახ, ძალიან დიდი მადლობა ნიკოლოს, წარმატება მინდა გულით გისურვოთ და მალე ფილმის პრემიერა და წარმატებით ჩაევლოს ყველაფერს. აუცილებლად კი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ჩვენ გადაცემის მსვენელს კი ვეტყვით, რომ ნიკოლოს ხომასურიძე გახლდათ ფილმის გააზიარე სიყვარულის რეჟისორი.